Dadi, Sileni Dadi, Kalakeni Gatsi Uchi Borotro Mora Iuleps, Vemi Shemore Mucha. Sonato veloce, lo saranno bello. Ju jam shudur visat ivashudur visam oke salabit tbilisuri ezodan ert-ert tbilisis tsalian saqvareli ezodan da arachoulobe innovatsiuri proektit romelis sul ragats erti tselia mindinareobs khalkis svada svo lokatsiebshi ezoebshi aivnebze da polostvis natsnob khedebis fonze es aris sakartvelos rangebi sounds of georgia da arachoulobre proektis ideis autori ari chventan ertat nanata vize turistuli საგენტოს ლინეტას დამფუძნებელი და არაჩვეულებრივი იდეის ავტორი. მე მინდა გითხრათ პირადად პირველ რიგში მადლობა, რომ ესეთი არაჩვეულებრივი საჩუქარი გაუკეთეთ საქართველოს სახელით ტურისტებს. პირველად, როდესაც ისინი ჩამოდიან საქართველოში, ეცნობიან საქართველოს ქართული სიმღერით. რა შეიძლება იყოს ამაზე საუკეთესო? საიდან გაჩნდა ამ იდეის საერთოდ პირველი ეტაპი და როგორ მიმდინარეობდა ერთი წლის განმავლობაში? და უკვე ვიცი, რომ მთელი თბილისი მოიცვა ყოველდღიურად ტურისტების ტევა არ არის. დღესაც სპეციალურად უკვე ჩვენთვის დილადრიან შეიკრიბნენ ტურისტები და დღეს კიდევ მეორე კონცერტი გამართება ამეზოში, ასე რომ ძალიან დატვირთული გრაფიკით მიმდინარეობს ეს არაჩვეულებრივი იდეა. როგორ გაჩნდა ეს იდეა? მადლობა დიდი დილამშვიდობისა საქართველო. საქართველოს ჰანგები ეს ახალი პროექტია, როგორც დათომ თქვა, დაახლოებით ერთი წელია და ჩვენი მთავარი მიზანი იყო, რომ აი ვაჩვენოთ ეს მუსიკა ბუნებრივ სიტუაციაში. ეს იქნება ქალაქის ვერანდა, იქნება არაჩვეულებრივი ხედით, ეს იქნება ბაღი, ეს იქნება ღვინის ბარი. აი რამოდენიმე ლოკაცია გვაქვს და ყველას ძალიან მოსწონს. როდესაც ტურისტები მოდიან, ისინი აი უსმენენ მუსიკას და ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ჟანრი, რაც არის მთავარი. 40 წუთში, 30-40 წუთში ჩვენ გვაქვს დუდუკი, ჩვენ გვაქვს პანდური, ჩვენ გვაქვს აკორდიონი, ჩვენ გვაქვს აი ასეთი არაჩვეულებრივი მუსიკოსები. აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან გვიხარია, როდესაც ესე იგი ტურისტები აი პირველი ასეთი შეხება აქვთ მუსიკასთან იმის ჩვენ პროექტში. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ პროექტში მონაწილეობს სხვადასხვა მუსიკოსები, როგორც პროფესიონალები, ასე არაპროფესიონალები. ვინაიდან ისევ და ისევ მინდა აი ხაზი გაუსვა იმას, რომ როგორც ჩვეულებრივად ხდება, აი როგორც ჩვენთან მიჩვეულ ები ვართ ჩვენ აი ამ შემოხვალ ეზოში დაჯდები სუპრაზე და უცებ მუსიკა აღერდება. აი ზუსტად ეს არის ამ პროექტის მთავარი ასე ვთქვათ აზრი. და დღესაც ასეთივე სიტუაცია გათამაშდა. ფაქტიურად თქვენ ახლა ნახეთ კადრის მიღმა, როგორი არის ძველი თბილისური ეზო, ძველი თბილისური კულტურა, ძველი თბილისური ტრადიციები. მართლაც ასეა, როდესაც ჩაივლიდი ნებისმიერ მითუმეტეს ძველ თბილისში ქუჩას, ისმოდა ყველა ფანჯრიდან სიმღერა, ისმოდა ყველა აივნიდან მუსიკა და დღესაც აი ამ ტრადიციას აგრძელებს თქვენ და მართლაც რომ არაჩვეულებრივი უნიკალური იდეა. და რაც ყველაზე მთავარია, ეს არის ძალიან ხარისხიანი და სწორი გზავნილი იმ ტურისტებისთვის, რომლებიც აქ ჩამოდიან და ეცნობიან არა მარტო ჩვენს ძირძველ, რა თქმა უნდა, ღვინის კულტურას, რა თქმა უნდა, ჩვენს ზოგადად არქიტექტურასაც და ასევე არაჩვეულებრივ ევროპულ ტრადიციებს, ასევე ჩვენს ნამდვილ ქართულ სიმღერას და რა თქმა უნდა სხვადასხვა ჟანრში. ჩვენთან ერთად დილიდან არის ერთ-ერთი ტურისტი, ეს არის კეით უოლტონ. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია უცხოელის აზრი, იმიტომ რომ ის არაერთ კონცერტს ასწრებია და დღეს კლავაც სხვათა შორის გაფრენამდე ის ჩვენთან ერთად არის და უსმენს კიდევ ერთხელ ამ კონცერტს. Kate, good morning. Thank you so much for being with us. How is it? You've heard a couple concerts already in this wonderful setting and I know that before the flight you're taking very soon, you're willing to listen to yet another concert. How was your meeting with these wonderful musicians in this wonderful setting? ძალიან საინტერესოა, როგორი იყო მისი პირველი შეხვედრა ამ არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან ასეთ გარემოში.
I absolutely love it. It's you can enjoy the Georgian music in a very authentic atmosphere. What can be better? And especially when you know everything about Georgia, the wine, the culture, but of course the singing, and you hear it in the actual Tbilisian setting, I'm sure it's wonderful. Exactly. Yeah. Ratkonda qoltus gansakutrebuli ro desats im nandul autentikur garemoshi etsnobi kartul kulturas da ratkonda chveni arachorobri musikosebi romlebis chventan etat arian dges ვიცი რომ დატვირთული დღე აქვს, რამდენიმე კონცერტი გექნებათ საქართველოს ჰანგების ფორმატში. როგორი არის თქვენთვის? რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად ასრულებთ იმ არაჩვეულებრივ სიმღერებს, რომლებსაც ყველა ძალიან კარგად იცნობს, მაგრამ განსაკუთრებულია, როდესაც ტურის პირველად თქვენ ხვდებით და პირველად უმღერით ქართულად. მიუხედავად იმისა, რომ ერთი და იგივე სიმღერას, მაინც ალბათ თავიდან იბადება, ხომ ასეა? რა თქმა უნდა, გეთანხმებით ამ ყველაფერში. ჩვენთვის სასიამოვნოა, თუ რომ ეს ისეთი პროექტი არის, რომ ძალიან ღირსშესანიშნავია საერთოდ ჩვენთვის ყოველი დღე, როცა ჩვენ ეს კონცერტი გვაქვს, იმიტომ რომ როცა უყურებ ამ ხალხს, როგორ სიამოვნებს ჩვენი ნამღერი ქართულ კულტურას, როცა აცნობ სხვადასხვა ჟანრში, რა თქმა უნდა, აქ ფოლკლორიც არის გალაქური სიმღერები და კიდე რამოდენიმე ისეთი სიმღერა, რომელიც მათთვის მისაღები არის, ასევე ინსტრუმენტალური შესრულებები და ძალიან სასიამოვნო გარემოა მათთან ერთად, ისე იქმნება ეს ყველაფერი, რომ აი მოდის ჩვენამდე მათი სიყვარული, მათი თვალებით ხედავთ, მათი აპლოდისმენტებით, რა თქმა უნდა, და ეს ყველაფერი რაც ამ გარემოში არის, ჩვენთვის ძალიან ძვირფასია. პირადად მე, როგორც მუსიკოსი და მომღერალი, ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ესეთი კონცერტები, რომელიც ტარდება და მადლობელი ვარ ამ პროექტის პირადად მე. მეც ვერცები თქვენს მადლობას და ძალიან მადლობელი ვარ, რომ ესეთი პროექტი არსებობს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ტურისტი შეიყვარებს კიდევ უფრო მეტად საქართველოს, სწორედ რომ საქართველოს ჰანგების პროექტის დამსახურებით. მე ის გადამჩენია, რომ დაგიტოვოთ ჩვენი არაჩვეულებრივი მუსიკოსები, მე შევერთდე ჩვენ ეზოს მოსახლეობას და ტურისტებს და მოვისმინო მათთან ერთად და თქვენთან ერთად არაჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც სპეციალურად ახალი დღისთვის შესრულდება. დროებით გემშვიდობებით, აუცილებლად ურჩიეთ თქვენ სტუმრებს, რომ დაესწრონ საქართველოს ჰანგებს სხვადასხვა ლოკაციებზე, საქართველოს თბილისის გარეუბნებში თუ ცენტრში, ძველებურ თბილისურ ეზოებში განსაკუთრებით. მადლობთ, გისმენთ. შავთვალა ოქროსვიანი ჩემს გულში შემოპარულა, ოცნების ვარის დამაზე ფიქრობ ფარულა. შევხვდები და ვეტყვი, ო როგორ მიყარხა შენთვის გერზე სგული, შენ ჩემი ოცნების ფარული ჰანგი ხარ, ჩემი სიყვარული. შევხვდები და ვეტყვი, ო როგორ მიყარხა შეთვის 31 ოქტომბრის და ჩვენ გემშვიდობებით და მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ბედნიერ და სასიამოვნო დღეს გისურვებთ. ნახვამდის სხვალამდე.